ეროვნულმა ბანკმა რომ უცხოვალტაში მინიმალური სარეზერვო მოთხოვნა 5% შეამცირა ამის შესახებ BMG გუშინ მოგიყვათ, როდესაც ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული და გახდა ცნობილი სების პრეზიდენტის კობაგვენიტაძის განცხადებით, ეს ბანკებს 700 მილიონი დოლარის რესურს გამოუთავისუფლებს, რაც ქვეყნის ეკონომიკის დაკრედიტებას მოხმარდება. ასევე არის მოლოდინი, რომ გადაწყვეტილება ეროვნული ვალუტის კურსის გამყარებასაც შეუწყობს ხელს. საქართველოს ბანკების ასოციაციის პრეზიდენტთან ალექსანდრე ძნელაძესთან განაგზობ თემას საუბარს. ბატონო ალექსანდრე, გამარჯობა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის მარი დასაწყისში თქვენგანაც მინდა რომ მოვისმინოთ რა საშუალებებს აძლევს ეს ბანკებს მინიმალური სარეზერვო კაპიტალის შემცირება 5%-ამდე და ასევე ეროვნული ვალუტის მიმართულებით რა შედეგს მოიტანს მოკლევადიან ან საშუალოვადიან პერსპექტივაში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. აღნიშნული ფაქტი მნიშვნელოვანი არის კომერციული ბანკებისთვის და მთლიანად საბანკო სისტემისთვის, რადგან იძლევა უფრო მეტ შესაძლებლობას, დაახლოებით 700 მილიონი იყო გამოთვლილი გუშინვე, რომ 700 მილიონი ლარის ეკვივალენტის უფრო მეტი დაფინანსება შეიძლება მოხდეს უცხოურ ვალუტაში ბაზარზე. ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ აღნიშნული რეზერვის შემცირება იძლევა საშუალებას უცხოურ ვალუტაში უფრო გაიაფთეს შესხების საპროცენტო განაკვეთი და რეალურად უნდა ვიგულისხმოთ, რომ ეს ქმედება იყო იმ წინა მორბედი ქმედებების შემდეგი ეტაპი, ანუ შემდეგი ინსტრუმენტი, რომლითაც ეროვნული ბანკი და თავრობა ახორციელებს დღის მდგომარეობით იმ თქვათ ლარის არასტაბილურ მდგომარეობასთან დაკავშირებით რეაგირებს და ეწოლას ახდენს, რომ მაქსიმალურად დასტაბილურდეს ლარის კურსი და ეროვნული ბანკი ამბობს, რომ ინფლაციური მოლოდინები და ინფლაციის ზეწოლის შესამცირებლად ის ცხადი იყენებს ინსტრუმენტებს და არა ლარის კურსის გასამყარებლად, ანუ პირდაპირ ბანკის ფუნქცია. დიახ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკის პირდაპირ ფუნქცია არ არის ლარის კურსზე ზემოქმედება, მაგრამ დღეის მდგომარეობით უკვე აღნიშნე კიდევაც წინა დღეებში, რომ დღეის მდგომარეობით ლარის კურსი რომ აისახოს ინფლაციაში, ამისის საშიშროება უკვე არსებობს, ანუ რა კარგო საფრთხის შემცველიც იყო და აქედან გამომდინარე საუბრობ ზუსტად რომ ის პირველ ეტაპზე მოკლევადიან პერიოდში უნდა იმოქმედოს ლარის კურსის დასტაბილურებაზე და შემდგომში არ მიცეს საშუალება რომ ლარის კურსის ზრდა, ვთქვათ, ლარის დევალვაცია აისახოს ინფლაციაში. როგორც იცით, გარკვეული ინტერვენციები უკვე მოახდინა ეროვნულმა ბანკმა, უკვე ორჯერ მოხდა ვთქვათ ინტერვენცია და რეალურად რეფინანსირების ანაკვეთიც ექთიანობაში 1%-ით გაიზარდა. ბატონო ალექსანდრე, გამომდინარე აი ამ მდგომარეობიდან, გამომდინარე იქიდან, რომ ეროვნულმა ბანკმა თავად მიიღო გადაწყვეტილება, რომ მინიმალური სარეზერვო მოთხოვნა 28%-ამდე, შემდეგ 30%-ამდე აეწია უცხო ვალუტაში, შემდეგ ეს გადაწყვეტილება შეცვალა, თუმცა გაცხადა გუშინვე, რომ ლარიზაციის პოლიტიკაზე არ ამბობს ეროვნული ბანკი უარს, ეს არის გრძელვადიანი, ასე ვთქვათ, რეფორმა, გრძელვადიანი პროცესი. 200,000 ლარამდე სავალუტო სესხების, ასე ვთქვათ, შეზღუდვა მოუწევს თუ არა თქვენი პროგნოზით ან მგნებოთ რეკომენდაცია თუ გაქვთ ამ, ასე ვთქვათ, ჭერის გადახედვაც სეპს? დღის მდგომარეობით, ანუ დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, ცოტა რთულად უყურებ, ვთქვათ, ამის შეცვლის ალბათობას, მაგრამ რა ვიცი, იმედია, რომ აქამდე არ მივა, ვთქვათ, ამ საკითხამდე არ მივა, იმიტომ რომ დღეს, ვთქვათ, არ დგას დღეს წესრიგში ესე მკვეთრად ეს საკითხი, იმიტომ რომ 200,000 ლარამდე არ იყო მხოლოდ ლარიზაციის პროექტის ნაწილი, ეს იყო პასუხისგებლიანი დაკრედიტების ნაწილიც. უბრალოდ 200,000 ლარამდე ჭერი რო გაიზარდა, აქ შევიდა ბიზნესის დაფინანსებაც, რამაც გარკვეულ წილად შექმნა პრობლემები უფრო მეტად. ანუ წინა ჭერი 100,000 ლარამდე როდესაც იყო მხოლოდ ფიზიკური პირებისთვის და იქ უფრო თქვათ მეტნაკლებად უფრო მარტივი იყო თქვათ ამ მიმართულებით. ანუ მათ შორის საბანკო სექტორში არ დგას ეს საკითხი დღის წესრიგში, ხო, როგორ ჩანს? დღეს წესრიგში არ დგას, იქიდან გამომდინარე, ასე თქვენ ახსენეთ, რომ ლარიზაციის პროექტზე არ არის ნათქვამი უარი. რა თქმა უნდა, არ არის, იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ მცირე ნაწილი ლარიზაციის პროექტის. როგორც ახსენეთ, ეს არის 200,000 ლარიანი ჭერი, ასევე
პასუხისგებლიან დაკრედიტებაში, ცალსახაც სტიმულირება არის ლარის ესხებთან მიმართებაში, კოეფიციენტებიც ბევრად უფრო მაღალია ლარის ესხთან მიმართებაში, ვიდრე უცხოური ვალუტის ესხთან მიმართებაში. აქედან გამომდინარე, არ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ეს რაღაცა უკუსლა არის. შეიძლება რაღაცა გარკვეული ეტაპის განმავლობაში ამან გარკვეული რეაქცია გამოიწვიოს, ანუ მოკლევადიან მაჩვენებლებზე, მაგრამ როგორც იცით, უშუალოდ კურსის მაღლა აწევა, ანუ ლარის დევალვაციასაც შეუძლია, რომ ეს მაჩვენებლები შეცვალოს რეალურად. Im მოკლევადიან პერიოდში, მაგრამ გრძელვადიანზე ჯერჯერობით ეს რეზერვი მკვეთრად არაისახება, არ მგონია რომ მკვეთრად აისახოს. Კი ბატონო, დიდი მადლობა ალექსანდრე ზენელაძე, იყო ჩვენი სტუმარი საქართველოს ბანკების ასოციაციის პრეზიდენტი. Მადლობა ამას გადაცემაში მონაწილეობისთვის.